როგორც იცით, დღემდე არ არსებობდა უძრავ ქონებასთან დაკავშირებული სერვისების ერთიანი პლატფორმა და სერვისების დანაწევრებული სახით მიწოდება ხდებოდა ცალკეული ვიწრო პროფილის კომპანიების მიერ. ერთი ქონების შეძენის, კეთილმოწყობის, მოვლის და მართვის მთელი ციკლის უზრუნველყოფისთვის მესაკუთრეს უწევდა ურთიერთობა და პროცესების კოორდინაცია ათობით კომპანიასთან და მათ თანამშრომლებთან. იმ მესაკუთრეებისთვის, ვისაც ეს ციკლი გაუვლია, ალბათ ძალიან ნაცნობი და გასაგებია, რამდენ შეცდომასთან, ვადაგადაცილებასთან, ძალისხმევასა და სტრესთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი. სწორედ ბაზარზე არსებული ამ გამოწვევებიდან გამომდინარე შეიქმნა Properta Solutions, ახალი კონცეფცია, რომელიც უძრავ ქონებასთან დაკავშირებულ ყველა მომსახურებას ერთიან კოორდინირებული მართვის ქვეშ უყრის თავს. პროპერტა ასრულებს უძრავ ქონებასთან დაკავშირებული მომსახურების სრულ სპექტრს. უძრავი ქონების ყიდვა და გაყიდვა, ინტერიერის დიზაინი და რემონტი, ქონების მართვა, რაც თავის მხრივ მოიცავს დღიური გაქირავების ოპერაციების მართვას, კომერციული დანიშნულების ობიექტების და საცხოვრებელი კომპლექსების სამეურნეო მართვას, კონსიერჟს, დასუფთავებას და მოვლას. ყველა ჩამოთვლილი მომსახურება თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ერთ სივრცეში პროპერტაში და მართოთ თქვენი ინვესტიცია მხოლოდ ერთ კვალიფიციურ პროექტების მენეჯერთან ერთად. უძრავი ქონების ბაზარზე გაზრდილი ტრანზაქციების და ოპერაციების ფონზე დანაწევრებული, არასისტემატიზირებული და ხშირად არაპროფესიონალური სერვისები გამოწვევაა არა მხოლოდ ინდივიდუალური მფლობელებისთვის, არამედ დეველოპერული კომპანიებისთვისაც. ამ გამოწვევის საპასუხოდ პროპერტა პოზიციონირებს როგორც ინტელექტუალური ინფრასტრუქტურა და ოპერაციული ჩარჩო, რომელიც ერთიან სისტემაში კრავს უძრავი ქონების სრულ ციკლს მისი შეძენიდან მართვასა და შემოსავლის მიღებამდე. ეს მოიცავს როგორც ინდივიდუალურ საცხოვრებელ ფართებს, ასევე კომერციულ და დეველოპერულ პროექტებს. პროპერტას ერთ-ერთი მიმართულების დეველოპ 360-ის ფარგლებში დეველოპერულ კომპანიებს აქვთ შესაძლებლობა მიიღონ პროექტის განვითარების სრული მხარდაჭერა, რაც მოიცავს პროექტის კონცეფციის შექმნას, ბრენდინგს, მარკეტინგული და გაყიდვების სტრატეგიის შემუშავებას და მართვას. მომსახურების აღნიშნული პაკეტის ფარგლებში დეველოპერული პროექტის გაყიდვებს უფრო ეფექტურს ხდის მისი ინტეგრირება პროპერტას სხვა მომსახურებებთან, როგორიცაა საბროკერო მომსახურება, აპარტამენტების გაქირავების ოპერაციების მართვა და სარემონტო მომსახურება. შეიძლება ითქვას, პროპერტას კონცეფციის სახით ჩვენ შევქმენით უძრავი ქონების ინტეგრირებული ეკოსისტემა, რომელიც მონაცემებს, პროცესებს და ადამიანებს ერთ სტრუქტურაში აერთიანებს და უზრუნველყოფს უძრავი ქონების შექმნის, განვითარების და მართვის ციკლში ჩართული მხარეების სტრატეგიულ და ურთიერთსასარგებლო ეგრეთ წოდებულ win-to-win ურთიერთკავშირს, სადაც ყოველი ნაბიჯი ზრდის ქონების ღირებულებას და აძლიერებს ინვესტიციის ეფექტიანობას. ქონების შეძენა, ფლობა და მართვა პროპერტასთან ერთად უფრო მარტივი და მომგებიანია. პროპერტას ჰოსპიტალიტი მიმართულება კი ახალ განსხვავებულ გამოცდილებას თავაზობს ქალაქის ვიზიტორებს, რომლებიც სარგებლობენ დღიურად გასაქირავებელი აპარტამენტებით. პროპერტა ეს არის სასტუმროს ალტერნატივა, რომელიც აერთიანებს სტანდარტიზებულ გასაქირავებელ აპარტამენტებს, სადაც სტუმრებს დახვდებათ კომფორტული პრემიუმ კლასის ნომრები და სასტუმროს ტიპის მომსახურება. პროპერტა ეს არის ინოვაციური სისტემა, რომელსაც ქართული ბაზარი ელოდა. შემოგვიერთდით და ერთად შევცვალოთ უძრავი ქონების მართვის კულტურა საქართველოში.